პალესტინა-ისრაელის კონფლიქტის თემას საკუთარი ნახატების გამოფენით ეხმიანებიან. მშვიდობის თემაზე შექმნილი ნამუშევრები ევროპულ სკოლაში გამოიფინა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი ნახატები კატალოგის სახით ისრაელში გამოიცემა. გამოფენა საქველმოქმედო კავშირის კეთილი ფონდისა და ევროპული სკოლის ორგანიზებით მოეწყო. აი მე გეკითხება, მე ვიჭირდები შენ. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მტკივნეული თემა არის ზოგადად ომი მთელ მსოფლიოში და ეხლა მით უმეტეს, როდესაც დაიძაბა სიტუაცია ისრაელსა და პალესტინას შორის, ჩვენმა ბავშვებმა გადაწყვიტეს, რომ ნამუშევრები გაეკეთებინათ და გამოფენა მოვაწყვეთ. და გვინდოდა რომ გავეხმაურებოდით ომს და გვინდა რომ მშვიდობა დაისადგუროს მთელ მსოფლიოში. მშვიდობის ელჩები არიან პატარები, მათი სურვილები ყველაზე ფუფურცფელია და დღეს კეთილმა ფონდმა გავაკეთეთ კეთილი ნახატების, კეთილი სურვილების აქცია. აქ არის მშვიდობის თემაზე შექმნილი ნახატები, რომელიც გამოიცემა კატალოგად და გადაეცემა ისრაელში მცხოვრებ ბავშვებს, რომლებიც უშუალოდ გახდნენ ომის მსხვერპლი და ამით კიდევ ერთხელ ქართულმა ბავშვებმა მხარდაჭერა გამოხატეს ჩვენს მეგობარ სახელმწიფოს ბავშვებს. მომბე ამ დროის.